Sahelita, mami sait, dadzi sait, da, tmindi sasuli sait. Trevandeli, kvira dreicit, hico deba, da trevandeli kvira mtlianat, hico deba, uzrebi shulis kvirat. Ეს იგავი არის რომელიც უფალმაც არ მოსთქვა მაშინდელი მსმენელებისა და დღევანდელი მსმენელების წინაშეც არის განსაკუთრებული იმით რომ მას ესე ამბობენ ხოლმე რომ ერთ-ერთი ღვთისმეტყველი ამბობს რომ აი სახარების ტექსტი საერთოდ რომ დაკარგულიყო და მარტო ეს იგავი დარჩენილიყო ჩვენ ამიგავითაც მივხვდებოდით და შეგვილო გაგვეგო თუ როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ღმერთსა და როგორი დამოკიდებულება აქვს და უნდა ჰქონდეს ღმერთსა და ადამიანს ერთმანეთთან. ეს იგავი ყველას ესმის. ამის მაგალითები ძალიან ბევრია, ძალიან ბევრს წერენ ხოლმე მისიონერები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში, რომლებიც სხვადასხვა არაქრისტიანულ ქვეყნებში მისიონერობენ და ამბობენ ხოლმე რომ აი ეს იგავი ესმის ყველას. განურჩევლად ერის ეროვნულობისა და წამსისა. იგავი ცოდვილი შვილისა, რომელიც ბრუნდება მოსიყვარულე მამასთან, მამა რომელიც მას პატიობს, რომელიც არ საყვედურობს და რომელიც მას პირველსავე დიდებასა და პატივში აღადგენს. Da, შეიძლება დაისვას კითხვა, აი რატომ ესმით ყველა ადამიანს ეს იგავი? Რა თქმა უნდა, არა მხოლოდ იმ სენტიმენტალური გრძნობებიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება ადამიანს მართლაც ჰქონდეს მიწიერი, თქვათ, შვილის მდგომარეობაში ყოფს, როცა იგი მართლა მამას ზურგს აქცევს, ან თქვათ, მამა, რომელსაც შვილი ენატრება, არა მარტო ამიტომ. Თუმცა ეს თავისთავად ცხადია, თავისთავად ცუდი სულაც არ არის. Aramet უპირველეს ყოვლისა ის ადამიანის ძალიან ღრმა ფესვებს ეხება, ძალიან სიღრმისეულ, სულიერ ძალიან ღრმა ფესვებს ეხება და ეს იმიტომ რომ ყველა ადამიანი მიუხედავად ეროვნულობისა, მიუხედავად აღსარებლობისა, როგორც წერტულიანი ამბობდა ეს დიდი აპოლოგეტი ქრისტიანობისა მეორე საუკუნისა, ყველა ადამიანი სული დაბადებითგანვე ქრისტიანია. Ყველა ადამიანს ათეისტსაც აქვს უკვდავი სული, რომელსაც მიუხედავად თავისი ათეიზმისა, მიუხედავად ზოგიერთი ადამიანის არასწორი რელიგიურობისა, ქვეცნობიერად, სიღრმისეულად ჩვენს შიდა არსებას ენატრება მამის სახლი და მამაც. მამის სახლი და მამაც, საიდანაც ჩვენ გამოვედით, საიდანაც ჩვენი არსებობაა, ჩვენი სიცოცხლეა და სადაც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ დაკმაყოფილდეს ჩვენი წყურვილი და მისწრაფება ბედნიერების. Რაც შეეხება ჩვენ ქრისტიანებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თითქოს ეს ყველაფერი ვიცით თეორიულად, ჩვენ მაინც ვიცით საკუთარ თავზე დაკვირვებით, გამოცდილებით, თუ როგორ ვიტანჯებით ამ სოფელში, როდესაც მუდამ ბედნიერებას ვეძებთ, მუდამ სიხარული წყურია, სიმართლე, სამართლიანობა, სიცოცხლე. Და ჩვენ ხედავთ, რომ ეს ყოველივე ჩვენში არ არის. Ის ყველა თუ რაიმე არის, პატარა გამონათებების ხელიდან გვისყლდება. Ჩვენ თვით სულიერ ცხოვრებაშიც კი, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, ვიცით რა, რომ სასუფეველი ჩვენ შიგნით უნდა ვეძებოთ, და ვისით და ვეძებთ, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ არაფერი გამოგვდის. Შეიძლება მრავალი წელი იღვაწოს ადამიანმა და ნაყოფი ვერ გამოიღოს. Რა ნაყოფი? ის ნაყოფი, რომელზეც უფალი და მისი მოციქულები გვესაუბრებიან. ის ნაყოფი, რომელიც გვიხილავს დიდ წმინდანებში. Და არა მარტო შორეულ საუკუნეებში, არამედ თანამედროვე ჩვენ თითქმის ჩვენ თანამედროვე წმინდანებშიც.
Anu rodesat isini gamoiqebda naqobs da es naqopi ra ari, ra naqopia, rotsa adamiani shinaganat aris mamis saxlshi. Jer kide khortshi mqopi ari mamis saxlshi, jer kide khortshi mqopi aris mamastan, anu gmertan. Jer kide khortshi mqopshi mashi ari damkvidrebuli qovlatsminda sameba. Tvitan uke tskhovrobs qovlatsminda samebashi da es autsileblat vlindeba mis garemomtsvel samqaroshi. Es ari tsmindanoba saertot. Sărtul țmindanobis institutii rom arsebobs eclesia și mizezi aris is rom eclesiam dagvanahos, ro ai es adamiani, tschaurobda Christestvis, ai am adamian ma itschaura Christesatvis. Da, man gamoigo ai es naqopi, es naqopi chans, es naqopi paruli ar ari, ar sheileba, tvkat, eha tu kagigia marto saheli da tschaureba aritsi sqvari, ta tschaurebats itsi, es naqopi ar imaleba. Ხთვის მაძიებელი ადამიანისათვის არ ემალება, ხთვის მოძული ადამიანისათვის არ ემალება. Ნეიტრალური ადამიანისათვის იმალება. Მაგრამ მაინც ნეიტრალური ნეთფილი ადამიანებზე უფალი გახსოვთ, რომ წარეთ ამბობს აპოკალიფში, ჯობია მხურვალე იყო და გულგრილი მაინც. Მაგრამ შენ ნელთფილი ხარ და ნელთფილი ხარ ამოგანთხევ ჩემი პირიდან, ესე ამბობს უფალი. Რატომ ნელთფილი? Რატომ არის ცუდი? Იმიტომ რომ ის მას არ შეუძლია გაარჩიოს კარგი და ცუდი. Რატომ ჯობია ნელთფილს ცუდი, იმიტომ რომ ცუდ შეუძლია გაარჩიოს კარგი და ცუდი და ის ირჩევს ცუდს, მაგრამ თუ მასში რაღაცა მოხდა სასიკეთო, მერე ის არჩევს კარგს. Ხოლო გულგრილ ადამიანს, ნელთბილ ადამიანს, უსიცოცხლო ადამიანს, სულიერი თვალსაზრისით არ შეუძლია კარგისა და ცუდის გარჩევა. Და როგორ იცხოვრობს ესეთი ადამიანი? Სადაც ბედნიერება არ არის, ბედნიერება გონია. Rad siharul iar are siharul igonia. Rad schorobi sazris iar și ele băi cu schorobi sazris igonia. Esaris is comareoba romli sa kenas tremandeli samkaro mistrafis. Tremandeli samkaro s-o rota iam guari adamia ne bișciamu kali beba stilos. Rota ai rogut ca gazoni romari. Colet ne ratua ca creciuli da arcet balax tavis individualus miruar gaacnia. Aia si am gorat. Colet ne samkaro ertneri unda ios. Ca sobrio berdit nahir suna da ems gaustos. Arabi sarnura condes ragața pirati gansa cu trebuli unicaluri. Des nici n-au simas rom adamia sa gare kneba. Unari si ca te se da borote bis garcevis. Des is periodi kneba rodesat samkaros. Ხელისუფალი იქნება ასეთი სამყაროსათვის მომხიბვლელი, მაგრამ ჩვენ ვიცით მას, რაც ქვია, ის ანტიქრისტეთი იწოდება. Მაგრამ სანამ ჩვენ ამ მდგომარეობამდე არ მივსულართ და სანამ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ კარგი და ცუდი გავარჩიოთ, კეთილი და ბოროტი და სანამ ჩვენ სულს მადლობა ღმერთს რომ ენატრება მამაცა და ზეციური სახლიც, ჩვენი მამის სახლი, რომლის გამო ჩვენ აქ ვდგავართ, ჩვენ აქ ვწვალობთ, ჩვენ აქ ვიღლებით, ჩვენ აქ ვიღწვით, არამარტო აქ, არამედ სახლში, არამარტო სახლში, არამედ ყოველდღიურობაში, ყოველ ადამიანთან ურთიერთობაში ჩვენ ვცდილობთ, რომ ისე ვიცხოვროთ, რომ შიგ მამის სახლში დაუბრუნდეთ, საიდანაც გასასვლელი ჩვენი გულიდან არის, მამასთან დაუბრუნდეთ, მანამდე მე ვფიქრობ ჯერ კიდე იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Არ იქნება ის ტყუილი, რომ ჩვენ აქა ესე ვიდგეთ უსაგნოდ. Არ გაცუდდება ჩვენი ღვაწლი, ჩვენი ტკივილი, ჩვენი ცრემლიანი და სისხლიანი ძიებაც. Არ გაცუდდება, იმიტომ რომ ღმერთს უყვარვართ, ღმერთს უნდა ჩვენ რომ ასთან ვიყოთ, მთავარია რომ ჩვენ უკან არ დავიხიოთ. Ხოლო უკან დახევა, რომელიც ასე გჭირს ჩვენ ადამიანებს, ეს ძალიან ძალიან ხშირი მდგომარეობაა ჩვენთვის. Ძალიან ხშირად ხდება ეს ჩვენთვის. Თითოეული ჩვენთაგანი ამას ამჩნევს. Ჩვენ ვიცით ეს იგავი, როცა უმცროსი შვილი, უძღები, ანუ გარყვნილი შვილი, მიდის მამის სახლიდან. Მიდის იმიტომ, რომ თავისი ცხოვრებით იცხოვროს. Მიდის იმიტომ, რომ საბოლოო ჯამში ღორების მწყემსი გახდეს და ღორები საჭმელი ანატრებოდეს. Ეხა ხო გესმით თან ჩვენთვის უფალი ამბობს იგავს მაშინდელი იუდეველებისათვის და მაშინდელი იუდეველებისათვის ეს იგავი უფრო მძაფრად აღიქმება ვიდრე ჩვენთვის. Აი მაგალითად დღეს ბუნებრივია რომ შვილი წავიდეს მამის სახლიდან, ნუ რა მოხდა და მქონებაც მისცეს მამა. Ეს ბუნებრივი
ცოტა, ნუ არ არის სასიამოვნო, ჩვენ ხედავთ, რომ ეს ცუდია, მაგრამ მაშინდელი უდეველისათვის. Ეს კატასტროფა იყო, იმიტომ რომ შენ წილი მხოლოდ მაშინ შეგეძლო აგეღო, როცა мама მოკვდებოდა. Შენ ფაქტიურად, როცა შენ ეუბნები, რომ შეიძლება ჩემი ქონება მომეცმე უნდა წავიდე, შენ გინდა, რომ შენ ეუბნები მამას, იცი რა, мама მოკვდი რა. Მოკვდი რა, მე ჩემი ჭირდება და შენ მოკვდი. Amas nishtos. Mere is rom is ghorebis tsqemsat midis da ghorebis saqmelia natreba. Ghorso uvlis. Es kho ge tsarmogedgeniat iudevelisatvis ghortan mikarebats ki ar shelebodo is uqmindu tskhovelat itvleboda da ekhla kide ghorebis tsqemsi ro khor da kide ghorebis saqmerol genatleba da isits rom ara gaqs. Gesmit ai ra ikadra rotsa mama ese sheura tsqoda mamis sikpili undoda da ram dgomareobashi aghmochta iudevelisatvis ai es igavi upro ძაფფერ უფრო ძაფრად უფრო კვეთრ ფერებში არის დახატული და უფრო ძლიერად მოქმედებდა მათ ფსიქოლოგიაზე და მათ ცნობიერებაზე. Მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ეს იუდაურ კულტურას არ ვეკუთვნი და ღორი ჩვენთვის საჭმელია ჩვეულებრივი და მამის სახლიდანაც ხშირად მიდიან და მოდიან და მივდივარ და მოვდივარ, მიუხედავად ამისა, ეს იგავი ჩვენზე მაინც მძაფრად მოქმედებს და განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით ამ იგავის არსი, რაში მდგომარეობს, რომ мама და მისი სახლი ეს არის ღმერთი, სასუფეველი და ჩვენი მისგან წასვლა ეს არის ღმერთისგან განშორება. ჩვენ აგრეთვე ისიც ვიცით, რომ ხორჩი მყოფებს, ყოფებმა სადუნა ვეძებოთ ღმერთი, რომ ღმერთი ჩვენს შიგნით უნდა ვეძებოთ. Იმიტომ არაფერი არ არის სამყაროში, ამ უზარმაზარ სამყაროში ადამიანის გულზე წმინდა და ამაღლებული. ასევე ადამიანის გულზე უწმინდურიც უნდა ითქვას. Მაგრამ ეს არის ჩვენი ადამიანური არსი და ჩვენი ღვთისხატობის საფუძველი ჩვენ შიგნით არის და გასასვლელი მარადისობაში აქ არის. ჩვენ ვიცით, რომ სასუფეველი აქ უნდა ვეძებოთ. ჩვენ ვიცით, რომ ცოცხალი ღმერთის განცდა, როგორც ფეთქავი წყაროსი, საიდანაც მდინარენი მარადიული სიცოცხლისკენ მიედინებიან, ასევე ჩვენშია და ის განიცდება. და თუ არ განიცდება, როგორც სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, ესეთი ადამიანი ჯერ ქრისტიანი არ არის. Magram amove dros es gantsda zalyan sakhipatua subyektori, imtoro is tu obyektur stavlebastan takhmobashi ar aris es sheileba khiblis gomareobashi aghmoshes, imtoro eshmaksat sheulia titit chaqos chvens gulshi da ik gantsda gaguchinos. Khesmit ravalis rtulis tsinashe vdgavat. Magram chven chotati mains gamogvitsdia, rom იმიტომ ეს რომ არ გამოგვეცადა ჩვენ აქ ვერცეთი ვერ ვიდგებოდით, გამოგვიცდია რას ნიშნავს მამასთან ყოფობა და მამის სახლში ყოფობა განცდის და მდგომარეობის დონეზე, როგორც ისევე წმინდა სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, დიახაც სასუფეველი და გული აქ ჩვენი შინაგანი სამყარო და სასუფეველი ერთდაიგივეა ჩვენთვის სანამ ხორჩი ვარ. აი როდესაც ეს მდგომარეობა განგვიცდია და იმიტომ დგავართ ჩვენ აქ, კიდევ ვიმეორებ, იმიტომ ვწვალობთ, იმიტომ ვუარყოფთ ჩვენს თავს ძალიან ხშირად, ჩვენს ეგოიზმს, ჩვენს ანგარებას, ჩვენს შურს, ჩვენს სიამოვნებისაკენ სწრაფვას, ჩვენს პატივმოყვარეობას, ჩვენს სწრაფვას ძალაუფლებისაკენ სიმდიდრის ფუფუნებისაკენ მთელი იმედების და ცხოვრების საზრისის აი ამ სოფელში რომ მიმართულებისკენ, როცა ჩვენ ამ ყველაფერზე უარს ვამბობთ, ხანდახან მაინც ვამბობთ უარს იმის გამო, რომ ჩვენ განგვიცდია, ჩვენ მაშინ ისიც განცდილი გვექნება და იმის გამოცდილებაც გვექნება, თუ როგორ მიუხედავად აი ამგვარი სიხარულისა და სიტყბოების გამოცდილებისა, როგორ უარს ვამბობთ მამასთან ყოფობაზე და როგორ გავდივართ ჩვენს გარეთ და ვიწყებთ ცხოვრებას ჩვენს გარეთ. და როგორ მივდივართ მამის სახლიდან ძალიან ხშირად. ძალიან მარტივი, ლოცვაზე ვდგავართ. იესოს ლოცვაზე განსაკუთრებულად იგრძნობა ეს. წირვაზე ვდგავართ. უნდა ვეზიაროთ. ყოველთვის ვართ შიგნით მამასთან. და შეიძლება ასე ითქვას, ხომ ძალიან იშვიათად ვართ შიგნით მამასთან, მაშინაც კი, როდესაც ქრისტეს სხეულის ნაწილი უნდა გავხდეთ კიდევ ერთხელ. მაშინაც კი, როდესაც იესოს მოუხმობთ ერთხელ, ორჯერ, ასჯერ, ათასჯერ, უფრო მეტად საათობით რომ მასთან ვიყოთ და ხედავთ, რომ არ ვართ მამასთან. არ ვართ მამის სახლში. Და იქვე ჩანს ჩვენ სადა ვართ. ამიტომ ხშირად გვითხოვს იესოს ლოცვა, ეს არის გასაღების, სულიერი ცხოვრებისა და საკუთარი თავის შემეცნების ერთ-ერთი აუცილებელი პირობა. იმიტომ რომ როცა ხანგრძლივად, როცა შენ იესოს ლოცვაში ხარ, ყუდროთ
შეზღუდულ ყველაფრისგან შეზღუდულ სივცით, სინათლით შეზღუდულ გარემოში შენ აღმოაჩენ, რომ არ გინდა მამის სახლში ყოფნა. Da, გადიხარ გარეთ და ამ დროს ძალიან ხშირად და კარგად ჩანს, თუ სადახარ ხოლმე. Da, ძალიან ხშირად. Ჩვენ სწორედ წყემსები ხვდებით ღორებისა. Da, იქ ვნეტარებთ და იქ ვლივლილებთ და გვენატრება ღორის საჭმელი, გვინდა ქშია და გვინდა ღორის საჭმელი. Ძალიან ხშირად ესია, ძალიან ხშირად იგივე ზიარების დროს. Აი ხშირად ყოფილა ხოლმე, რომ აი ბარძიმთან ადამიანი მოდის. Zogi șiși da gzalvit modis barzibtan. Zog skide șeulia ragas temebze da gelaparakos, ese qopila kholme. Moda ragasas gekitkheba, do barzim unda eziaros. Gesmit es ras nishnavs? Araphers, araphers nishnavs es. Anu shignit araferi gvak am dros. Uketes shemtkhovashi. Amdo chven gare tavar da chven sheileba Khristes miviakhlebit da ragatsaze vifikrot. Ragatsis gansta khondes, ragatsa gagvaxsendes, ragatsa mogvenatros. Da, თქვენ გონიათ მე თქვენზე ვსაუბრობ ამას. Მე ამას ჩემ თავზე ვსაუბრობ. Აი ესეთი ღორის მწყემსი ვარ. Და ღორის საჭმელი მინდა, უფრო მეტად ძალიან ხშირად ვიდრე ღმერთი და ხუძღები შვილი სადვეძებო აგერმე ვარ. Da, ამიტომ ეს იგავი ძალიან ძალიან ზურფასია ჩვენთვის იმით, რომ ჩვენ გვაფხიზებს კიდევ ერთხელ გვეუბნება, აი სადახარ თეოდორე, სადახარ. Გამოფხიზლდი, დაბრუნდი. Magram, ჩვენი გავში გვახსოვს საოცარი რა. Ჯერ მისული არ არის უძღების შვილი მამასთან. Ჯერ მისული არ არის, რომ მამა გამორბის. Ეს იცით რას ნიშნავს? Მამები ესე განმარტავენ. Მამა გამორბის იმიტომ, ჯერ ნათქვამი არ აქვს არაფერი. Უბრალოდ დაინახა შორიდან. Da, შეიძლება ვერც დაენახა, ხო, ამასაც ესე განმარტავენ. რატო გამოვიდა მაინ და მაინც იმ დროს, როცა რომ დაენახა მოდის და იმიტომ რომ მუდამ მოლოდინში იყო. მიუხედავად იმისა, რომ შვილს აღარაფერი ახსოვდა. Გარდა ის, რაც მდგომარეობაშიც იყო და მეძავებში გაფლანგაო თელთავის ქონება და ბოლოს ღორის საჭმელი ენატრებოდა. Მამას მუდამ ახსოვდა და მამა მუდამ გულის ტკივილით ელოდებოდა. ეს ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად ჩვენი მდგომარეობისა, მუდამ გველოდება ზეციური მამა გულის ტკივილით ჩვენ დაბრუნებას მასთან მის წიაღში. Ჩვენ მეზერვისა და ფარისევლის იგა წკვირას იგავი როცა აღმოვიკითხეთ, იქ ვნახეთ აი როგორ იწყება სინანული. გახსოვთ მეზერვის მდგომარეობა. Და ეხლა აქ ჩვენ აქ ვხედავთ ამიგავში როგორი ناقოფი გამოაქვს სინანულს და რას იწვევს ეს ადამიანში ღმერთი როგორ ელოდება და საბოლოო ჯამში როგორ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაში აღიდგენს თავს ადამიანი სინანულის შემთხვევაში. იმიტომ კი არა, რომ იზნანობს. Არა, იმიტომ, რომ მამას ეს უნდა. მამას ერთი სული აქვს, რომ გულში ჩაგიკრას. Და გახსოვთ, სამოსელი პირველი ხამლი, ბეჭედი, ანუ ეს ბეჭედი მართლაც ის კი არ იყო სამკაული, ბეჭედი, სამბეჭდეს ბეჭედიც იყო. ეს იყო საბუთი. Nișanii mișaro, șen memcuidrehar, canonieri. Nu, umsrosia ragas nacilis, magra, gesmit is kongaplanga, mainz memcuidres rangși agadgina, mainz koneba sadzlevs. Da, tan kolgoari, ahsnagan martebis gareș. Sanamis șeinaneps, mama uke mirbis da ceai huteba, tavarda ketsa misau. Raceheba. Თვითონ ამ უძღების შვილის მდგომარეობა, ანუ მოდი ესე ვთქვა, თითოეული ჩვენთაგანის მდგომარეობა. როდესაც მე წაღანას გითხარით, მამის ქონებას ითხოვს, რომ წავიდეს მამისგან, მას მამასთან ყოფნა არ უნდა. Და ეს ნიშნავს, რომ მას მამის სიკვდილი უნდა. მისთვის მამა არ უნდა იყოს ცოცხალი. Mama gulis tkivilit ელოდებოდა იმას, რომ მოშივდა მხოლოდ მეში, რომ კვდებოდა უბრალოდ მხოლოდ მაში გაახსენდა. Ეს ნიშნავს, რომ მას უნდა თავისუფლება მამისგან. Შეიძლება ასე ითქვას, რომ მთელი სამყარო დაწყებული ადამიანი, როცა ის ცოდავს, ღმერთი არ მინდა აი ამას მოუწყვეტ და მე ისედაც ღმერთი ვიქნები, რაში მჭირდება. Და შემდეგ უკვე აი ეს დაავადებული მდგომარეობა, რომ ღმერთი რა მინდა, აგერ მოუწყვეტ და ისედაც ღმერთი ვიქნები. აი ეს დაავადება, კაცობრიობის დაავადება იქცა. Titoli ჩვენთაგანის დაავადებათ იქცა.
Da, ertadeti sașoaleba am dava de bulim dgomarobidan gamovide da ganmikunot aris kolav gmertan daburneba zegmertis mier romelis movide da chventvis mokda. Es imas nishnas ro chveni dgomareoba mteli samqarosi aris mudmivat strapva ai am gvari tavisuflebisak. Amitom es samqaroshi gavrtselebuli es lozungebi da deklaratsia tavisuflebisa. Romlita cdiloben, ro adamianebi ai sedat amgvar dgomareobashi arian da kide upro metat gaakhelon da upro metat daashoron gmerts da ganatskhades kidevats kho nich spirit ro gmerti mokudav ai es mdgomareobari tanamedrove samqaros dgomareoba ai es tavisupleba aris is tavisupleba romlis deklaratsia chteba romlis tsarmochena chteba romlis agvafares qolagan qolas tvalebze es tavisupleba zustat da ara is tavisupleba rodesat shen pirovnulat gaqs unari da shesazlebloba da shemdeg amis realizebatats axten garchio ra aris tsore da ra aris tsore ra ari ketili ra ari boroti ra ari sinatli ra ari shavi sadari gmerti da sadari tsarqmed ადამიანებს ამის უნარი არ აქვთ. Ჩვენ გავიხსენოთ ჩვენი თავი, როდესაც სანამ ჩვენ აქ მოვიდოდით. Ჩვენ გავიხსენოთ ყველა ის ადამიანი ჩვენი ახლობლები, რომლებსაც თითქოს შენ უკვე გაიგე და შემთთვის ორჯერ ორი ოთხი გახდა ეუბნები და ვერ ხედავს. დეცით რატო ვერ ხედავს? იმიტომ რომ აი ამგვარად არის თავისუფალი. მამის სახლიდან გასულია და ჯერ ამ ეტაპზე ღორების მწყემსია და ღორების საჭმელს ჭამს. Ese viqavit chven. Da ese vart chven qoveltvis, ekhlats ki tu chven ver vchirdebit sakutar tavshi da garet gavdivar da gmerts vezebt. Da ratkomunda ese dros adamias unda ro gmerti arigos. Tvit khristianobashits ki, khristianist dgomareobashits ki arsebobs eseti fragmentebi tskhovrebashi, rodesats shen gipikria ro ukherti gmerti arigos. Da rato, imito ro ginda ragats garkvelits stilit ცხოვრება, გარკვეული ცხოვრების წესი გენატრება, გარკვეული ცოდვა გენატრება და ღმერთი რო არ იყოს ახლა ამას გავაკეთებდი იტყვი. აი ეს განწყობები ჩვენ ძალიან ხშირად ვარ. შეიძლება ადამიანის მიმართ ადამიანთან გაგ დაპირისპირებოდა ხერთი ქრისტიანი არ ვიყო, მე მეთქვი ვარ, ერთი ღვდელი არ ვიყო, ამას ნახე რას უზავთ. ეს იგივეა, ღვდელი არ ვიყო ნახე, როგორ უნდა წამომწდენოდა, მაგრამ წამომწდენი. რატომ? Imitor gasuli var mamis sakhlidan, imitor qolas didi ghirseba ra maqs me, me satsodavs. Is rom gdeli var, is rom khristiani var, is rom da am dro ekhla ro ar viqo es qolaze zvirfasi ro ar viqo. Mashin akhe ras vizavdit, ras gizavdit. Ra aris es. Ameton chven zalyan khshirat gvaqs es ganqoba ro gmerti ar iqos. Ano gmerti moqdes. Da is rats momtsame, rats mekutnis, ara da gmerti pavlebotskuli rambobs, ra gaqs rats ar migighiao da, es chemi khoneva, chemi iqos, gamatsale me vitsi rogorts moubli. Ameton kidobi meoreb chven diakhats zalyan khshirat vart uzghebi shvilebi, zalyan khshirat. Da es zalyan tsudia. Magram tu es dagvinakhavs sakutar tavshi, es zalyan kargia, imito rom uzghebma shvilmats ese gaaketak, dainakha მიხვდა, თორემ ხოვერ ხვდებოდა და მოეგო თავსათვის, გონს მოეგო მოკლედ. აი, გონს მოგე, ჩვენ ყველანი გონს მოგებული ვართ ერთხელ მაინც. იმიტომ რომ შეუძლებელი ადამიანი გაქრისტიანდეს დასრული. თუ გონს არ მოეგო. ჩვენ გონს მოვეგეთ ერთხელ, აი უცებ გამოვხიზლდით და მოვედით, მაგრამ მერე პერიოდულად გავდივართ ისევ. აი, რომ გადიხარ უნდა მოეგო გონს და მოხვიდე. რამდენჯერაც გახვალ, იმდენჯერ უნდა გონს მოეგო. Da gonds ver moigebi tu ar dainakhe tu ar sheigzeni da aya gansatsdelis autsilebloba chven kho ar mogtsons es gansatsdelebi saertot romelis goak magra gansatsdele mamebi ro amboben tu shen gansatsdelebi ar gekna da ik motmineba ar distsavle verasodes ver gaxtebi mart სწორად მაგიდებელი ღმერთისა, ანუ სწორად მცხოვრები ღვთის წინაშე. იმიტომ რომ განსასწელს ძალუც გონს მოგიყვანოს, როგორც ეს უძღები შვილი, სწორად განსასწელმა მოიყვანა გონს. მერე აქ ამიგავში არის ძალიან საინტერესო მეორე შვილი. მეორე შვილი, უფროსი შვილი. უფროსი შვილზე თითქოს აქცენტი არ კეთება. საერთოდ ამიგავის სახელწოდება როგორია? აქცენტია უძღებ შვილზე, ანუ ჩვენზე. Magram ar ari akcenti mamaze, romelis sheleba ase qopiliqo, mosiqvarule mama, qovlis mimtsevebeli mama.
ესეთი სახელწოდება შეიძლება ქონოდა ამიგავს, რატომაც არა. Იმიტომ რომ აქ ამ უძღები შვილის თქვა უძღებობას, ანუ გარყვნილებას აღემატება, ხო, თავისი არსით ეს და სწორედ თავარი ეგარი, რომ ეს კი გარყვნილია, მაგრამ აგერ мама ყოველაფრის მიმტევებელია, ყოველთ მიმტევებელია, რომ არა მიმტევებელი. Mere ro șeinana, etc. Da, kibaton, modi, șeri, huar, mokla, agresiv, sahureb, tanit, horeb, da, iknebi, da, ceame, suida, imișal. Da, madloba, etc. Da, mi suis modioda. Ishuar modioda, ro șiloba, sahmat, șiloba, sahmit, gensu. Iman, tavis, koneba, șeceama, eha, eha, vida, horebi, sunt trem sisa, da, im, hori salapa, vis magiro, da, ceam sahureb, tan, ka ischam, ka ischam, da, iknebi, a eset, gomare, oba, și morca, koneba, agara, da, es, da, șilibe, dinieri, iknebi, da, mai. Da, samar, da, es mokmedeba iknebodă samartlian. Qovel shemtkhovashi, erti qvira mains atsrutsunebda. Erti qvira mains erti qvira, kho sheileba erti qvira qopiliqo sakhurebtan da erti qvira imati tskhorebit etskhora da emushava rogorc msakhurs da echama da etskhora rogor erti qvira kho sheileboda. Es kho iknebodă samartlian, iknebodă samartlian. Magra gmerti moiksa usamart. Am ce trebuie, mama, romelii simbolul Ahmertis. Usa martlot moiks. Adică da, pierde pe ceai huta. Situația arată că mâine este ceai huta. Es raris. Usa martloba. Usa martloba, zoga da, timitoro, tasaj geliar da isa, ge serti, meure. Usa martloba, uprosi șvili scenaș. Timitoro, uprosi șvili, vereguieba, aset usa martloba. Da, gaxot rogorari. Vershedis, sahši, tavisi gaguli se bara, rahteba, urari, rahteba, da, zvaraki ciame buli, da, ikma, magari, drostare bamidis, kai ka gebi. Da, gagulista, da, ise gagulista, sahši aršedis, mama, kad si hvaru savlens, da, gamudis. Magram, uprosišulis pretenzija, gasa gebija, imitoro, čererti imitoro, usamartloba shedos. Meore imitom rom, mas, tanaklesis gansta, masat sunda, tavis makasebtan ikeipus. Da mesame qualaze mtavari. Mas mamis siqvarulis aresmis. Aresmis am siqvarulis. Da es sheleba chven ganvazogado da zalyan khshirat chven ar gvesmis gmertis siqvarulisa adamianta mimart. Chven konia ro rotsa vnakhavt tsodvil adamians, kho borotebashi mqop adamians. Ჩვენი გული ვერეგუება, ჩვენი შინაგანი სამყარო ვერეგუება, რომ ის კარგად გამოიყურება. Არ უნდა დაისა ჯოს. Არ უნდა მოკვდეს? Თუ მოკვდება არა, ნუ დაისა ჯოს. Რატომ არის ის უფრო წარმატებული ვიდრე მე? Რატომ ქეიფობს ის და მე არა? Და ეს ერთია, ეს უსამართლობა როგორ არ არის, მაგრამ ვადანაშაულებთ ამაში ღმერთს. Da, ხთვის განგებულებას. Da, საერთოდ უარს ამბობთ ღმერთზე, ამბობთ ღმერთი რო იყოს, აბა ამას დაუშვებ და ეს განწყობები ხო არის ჩვენში? Რატომ? Იმიტომ რომ ადამიანისათვის ძალიან ძნელად გასაგებია ნამდვილი სიყვარული. Საერთოდ არათუ ძნელად გასაგებია, მე ვფიქრობ ძნელად გადასატანიც კი არის. Ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ადამიანები ვერ ხდებიან ნამდვილი ქრისტიანები, სწორედ ეს არის. ადამიანებს არ ძალუც გაითავისონ ნამდვილი სიყვარული. Იმიტომ რომ ღმერთის სიყვარულია და თუ ვერ გაითავისე ესა და ვერ მოუხარე თავი მოწიწებით ნამდვილ სიყვარულს, მაშინ შე ვერასოდეს ვერ შეძლებ იყო ქრისტიანი. Რატომ? Იმიტომ რომ შე როგორც ქრისტიანს გევალება და ემსგავსო ღმერთს, ანუ ნამდვილ სიყვარულს. Ანუ თუ ვერ შეძლებ რო ეს განახორციელო, დაიტიო მაინც, არ გააპროტესტო მაინც და გიხაროდეს. Საერთოდ აქ ერთი ნიუანსია კიდე. Როდესაც უფროსი შვილი აპროტესტებს, უფროსი შვილი კარგად ცხოვრობს. Ის როგორც აი ფარისეველი ბეზვერისა და ფარისეულის ძიგაში კარგად და სწორად ცხოვრობს. Ზნეობრივად, რელიგიურად, პატიოსნად საქმით ამტკიცებს თავის ერთგულებას და ასე შემდეგ. Ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ეს განწყობები, რომ ჩვენ როცა კარგად ვცხოვრობთ, კარგად ვიქცევით, როცა ჩვენ ყოლა ადამიანს ხო აქვს ზნეობრივი კანონი.
Mere aks qola adamians ghirseul adamians, me ghirseul adamianze saubrob zneobrivi kodeksi. Ho, zneobrivi kodeksi, rom katsi katsurat unda moikses, khali khalurat unda moikses, ase shemde. Ho, es qualaperi vitsit, tu aghzda kargi guak mitumetes, tu mere khristianobats gaviget, tu mtsnebebis aghsruleba davitsqet, ho? Ეს თუ ლოცულობთ, მარხულობთ, ანუ ერთია რომ ჩვენ ზნეობრივი ადამიანები და ღირსება ქონდა, ვიყავი და ღირსება ქონა. მეორე რომ კიდე რელიგიური ცხოვრება დავიწყეთ. მესამე ის რომ არც თუ წარუმატებლები ვართ რელიგიურ ცხოვრებაში და ბევრი რამე ვისწავლეთ და უკვე ასე შემდეგ. აი აქ უკვე ჩდება ეს განწყობა, რომ მე კარგი ვარ. Და ეს განწყობა იმდენად ძლიერია ჩვენში, უფრო სწორად ძლიერია ჩვენში, იმიტომ რომ ის იკვებება ობიექტური სინამდვილით. მართლა კარგი ხარ. Აი ამაში ეს კარგი ხარ, კარგი ხარ. მართლა კარგი ხარ, მართლა კარგი ხარ. მაგრამ მე რჩება ეს განწყობა, რომ რადგან კარგი ვარ, მე კუთვნის. სამართლიანობის თვალსაზრისით როგორ არ გეკუთვნის? ჯუ კარგი თუ ხარ და მართლა კარგი გეკუთვნის, აბა არ გეკუთვნის? მაგრამ პრობლემა აქ რაშია, იცი? ჩვენ გონია რომ და რა გეკუთვნის, ეხლა მოდი ესე ვთქვა, რა გეკუთვნის? მე კუთვნის, ხო? რა გეკუთვნის? Rame kutnis da sicoțhle me kutnis maradiuli siqvaruli maradiuli sikete maradiuli bedniereba maradiuli Ai problema ak ari Gamodis rom shero kargi khar da shero kargat ishrome da kargat ro moimushake moklet shen sheginda ro sheni katsobit sheni ghirsebit sheni shromit iqido iqido maradiuli sicoțhle იყიდო მარადიული ბედნიერება, მარადიული სიყვარული და სიკეთე. Და ჩვენ ხო ვიცით რომ არც სიცოცხლე, არც ბედნიერება, არც სიხარული, არც სიყვარული, მით უმეტეს მარადიული არ იყიდე. ვაჭრობა ამ თემაზე არ შეიძლება. Და ეს უფროსი შვილია ვაჭრობა, ამდენი მიწვალია შენთვისო და როგორო ეხლა აბარანაირად. გესმით, აი ეს არის ის, რასაც რელიგიურ ცხოვრებაში ქვია ხიბლის წყარო. როდესაც შენ გგონია რომ რადგან კარგი ხარ და მართლა კარგი ხარ, ამის გამო შენ შეგიძლია იყიდო მარადიული სიცოცხლე. როგორც ინდულგენციასავე და გადაიხადო და გეკუთვნის და არ არის ეს. განა იმიტომ რომ არ გეკუთვნის, არამედ იმიტომ რომ შეუძლებელია, ეს არის ის რეალობა და ის ღირებულება, მარადიული სიცოცხლე, მარადიული ბედნიერება, მარადიული სიყვარული, მარადიული სიკეთე, რაც ფულზე, ანუ შრფული რა არის ამ შემთხვევაში, შრომაზე, რაც ღვაწლზე არ იყიდე. Ეს სამყარო ესია მოწყობილი. Ეს თვით ახლა აი ადამიანურ ურთიერთობებშიც კი არ იყიდება. შენ შეუძლებელია რომ ადამიანს ადამიანისათვის რაღაცები აკეთო და იმან ამის გამო რომ შენ აკეთებს შეგიყვაროს, ეს გამორიცხულია. Და ძალიან ხშირად არაფერს არ აკეთებს ერთი მეორესათვის და უყვარს. ხომ ახლა ეს ხო ბანალური ჭეშმარიტება, ამას მტკიცება გაშიჭirdება. გესმით? მაგრამ ეს მექანიზმი რომ ეს შეიძლება იყიდო. ეს მექანიზმი ცნობილია კაცობრიობაში ადამიანებში და არსებობს კაცმოთნეობა, პირფერობა, ფარისევლობა, როდესაც გინდა რომ რაღაცნაირად ეს ლაკუცი ადამიანებთან სიტყვაზე. ხო ეს ხო არის რომ აი ამით იყიდო რაღაცა იმ ადამიანისგან. კეთილგანწყობა იყიდო, სიყვარული იყიდო, ვერ იყიდი. და თუ იყიდი, ეს იქნება დროებითი. ამიტომ ჩვენს რელიგიურ ცხოვრებაში კიდევ და კიდევ ერთხელ დავფიქრეთ იმაზე რომ კაი უძღები შვილები კი ვართ მაგრამ უფროსი შვილი მაინც ნუ ვიქნებით તો რომ უძღები შვილი სინანულით მივა მაგრამ უფროს შვილს პრობლემა აქვს უფროს შვილი უძღები შვილს რატო რატო უძღები შვილი თავის ნაგავს ხედავს აი უფროსი შვილმა რომ თავის ნაგავი დაინახოს ძალიან რთულია იმიტომ რომ ეს ნაგავი რაღაც ირაციონია ირა არამიწიერია თითქოს მეტა ფიზიკურია ჩვენს რაციონალურ განჟას არ ექვემდებარება, იმიტომ რომ ეს ნაგავი ხელს ვერ მოკიდებ. იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ხელი მოუკიდე ამ უძღებში, უფროს შვილში, ყველაფერი კარგია. ყველაფერი ღირებულია, ყველაფერი ნამდვილია და ღირსია. მაგრამ ვერ იყიდის. დიახაც ღმერთი გაუგებარია საერთოდ ადამიანური აზროვნებისათვის ეს ამიგავში ჩანს იმ მეზორისა და ფარისევლის იგავის არ იყოს და ამიტომ ჩვენ როდესაც ვცდილობთ ქრისტიანობაში დამკვიდრებას არის ხოლმე საცდური ხშირად ახალ მოსულებში
და ხშირად იმ ადამიანებში, რომელსაც ძალიან დიდი ინტელექტუალური რესურსი აქვთ, იმიტომ რომ ბევრი უკითხავთ. Ცუდია ესა, ცუდი როგორ არის, გადასარევია, მაგრამ არის საცდური. Tu intelectualuri didi resursi gakda, cignobruli, ai ez, moulet, tavi gakt, rogorz didi biblioteka, didi, didi satsturi cinașet gebi. Ra satsturi, am tărăm, șen radgan didi resursi gak, imi zgorob didi informația da agrove, gakt pretenzia, ro kuala pers gaigeb, da gaigeb machoriz gmertisas. Da, ai roca, kide vimereb, codna kargia. Magram astorat gamoqeneba una Basil Didi tavis drois uganatlebulesi adamiani iqo da Ionokropi. Uganatlebules. Es magaliti moiqane zveli tori akhali tsmindanebi uamrav tsmindavs nakhal. Rosa isini uganatlebulesi adamianebi arian. Magram me gvamob satsturze, rats meti gak satsturis meti gak. Ai satsturi am shemtkhovashi rashi mdgomareobs. Tu gaks pretenzia rom ghmertits una qvela ghmertits una gaigo ise rogorc magalitad nebismier tvkat filosofias an ragatsas gaigebdi metsnierebas ver gaigeb ghmerti qoveltvis rats ar unda didi resursi kondes intelektualuri ghmerti qoveltvis gaugebari ikneba shentvis bolomde misi gageba sheuzlebelia intelektit is mkholot gulit da tskhovrebis tsesit sheimetsneba unda itskhovro kristianulad unda gaxte khristes moçape Una uerdgulo mas qovel tsamierat. Mashin sheileba gaigo gmertisa upro metat vidre intelektualurat. Da ai ak khtaebrivis siqvarulis sami damakhasiatebeli nishani, romelis amigavidan ari, romelsas gangvimartaven tsminda mamebi, es aris motmineba mamashi, rogori iqo, itmens, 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 sitqva ar dazra. Factura și ulei unde băieții la șem mina mocul de ramo, mes șemide țaveti. Hmasari, aha, și ulei. Aha. Gesmit, aha, și ulei. Mere, rogor, itames ramdeni hani itames droși. Rogor, uta, vezi, da, mere, rogor, uhari. Da, upros mașul mare, ato verdaiti, am tot masar smot mine bakona, art mite bakona, da. Art siharuli arko, siharuli arkonda, siharuli. Shvili zdabrune, zmiz dabrune bis. Imi spui shvili zmam kodaria. Is agare uneba, ce mi zmam ovidao? Sheni shvili movidao. Imi spui zmam kodaria. Mami spui socxali. Ase rom, ase amboben kholme, rom uzghebi shvilis igavi, es aris khati ghmrtaebrivi siharulis. Khati. Romelic, oltui, ჩვენ თვალწინ უნდა ქონდეს. Მეცა რა გითხარით, რამ განაპირობა უძღებიშვილის დაბრუნება? უძღებიშვილის დაბრუნება განაპირობა იმან, რომ იგი მოეგო რა თავსა. ლუკა მახარებელთან ეს მე-15 თავში წავიკითხე. Და კითხვას სვამენ, როგორ მოეგო და რითი მოეგო? Და პასუხი ესეთია, იმ ნათლით, რომელიც არის ყველა ადამიანში. Იმ ნათლით, რომლის გამოც Romlis mierac, adamieni ar aris tschoveli. Chon imitom ara var tschovelebi ro, chon shi ari khtaebrivi nateli, rotsa ghmertma shia gukmna. Chon shi chado tavisi nateli da es qvela adamianshi kidev imeoreb ganurchevlat, ese igi tsamsisa. Qvela adamianshi aris es nateli. Qvelashi. Amitom aris adamianebi romlebit tsarmartuli sobkhedolobit an khristam de iqnen da khristes mere tsarmartebi kho arian. Ta tu ești nigonivurulat edzebden, ceșmaritebas, sau țari mignebebi, au tuturor este nateli cu elganaris. Ce ni mit gam schode, tu ce gam mogveț hada, ce un mogveț sa. Da mere am gamot schade bus, parcelept, da mere adamiani tu martla edzebs, da gaigebs, esit tu is edzebs, martla, da is gaigebs, ceșmarit cristianobas, es im smihtebaro tanhvedrașia. Misit bazie bluba, im obiectul gamut schade bastan, da, se htebian, adam ia nevi, tuit armar tu pe knepșit, cristiane. Da, amis gamu are roci în schoveli aravat. Magram, tu adam ia și e zaric neboda. Atkvon adam ia ni, anuhmertis, mudmivim hopoba cuentan, ai sari, natali. Kidavim, racarunda, codviliho. Rogori sașnili s-au hodoloba caruna condes. Hovel tuis, gmerti, ari cuentan. Hovel tuis. Da, es opoba, aris orgvari, ari madlis mieri, romelit mahla ghmerti rua, tavisi madlit qoveltvis, da ghmertis mier moțemuli nici smieri, roca chven gvaqs shemetsnebis unari.
Scholes are acșe mecneba. Scholes are samcaros hedvis unari. Ce înguac samcaros aramarto hedvis aramet chagmalebis unari. Ce înguac asebe sacutari tavis chemecnebis unari. Amit ganshodeba adameni sagan, adameni gmerti, scholeli saganda, esari gmertis mier motsemuli asebe es nateli. Nici sahit, da, pirveli nateli tavat gmertis opoba chuenta. Da, es nateli romari, o stat conda, adameni verapes verbuhteboda, anu chemecnebis unari ruar conoda. Da. Magram adamian s-o șemeț nebisunari, acest tavis adamian pasuhis găblobis ținașeț a reneps. Pasuhis găblobis ținașeț. Mi-a toroșe în vegar gaimart leptaus. Esaris is ganț cobada, is ganț taromelis adamian alțo aleps. Mi-a toro adamiani vegar scovelichteba. Ai, tu cat adamian ma uarit cua. Hutis hat obase. Adamian scovelit sverchteba. Adamieni, cer tu scovel obas picrops, e sașina titangeba, dar mereu scovelze uare sihteba, e spita pe reșmac semz gauseba. Tu adamieni scovelze ca celebi uare sihteba, tu versat ver gaekseva, aia zapr, zlier, iarah, soba sa ce mecneba cu iada, demonul isul iscote bita ahsebuli, tavisam biologiu rarse bobas, scovel obas, ihenebs sașnilim zacrobit, eseti adamieni. Da, mă mi-a răgăsit la trăvăt, când auzi cuvintele, am măcit ca amonaridi, goetes paustis, rodes escicites, este națarmul birogorari, agebuli, esari agebuli, bibliuri, iobis mzgausat, siujete esia, rocortocortocat, iobis gamo, eșmachimiva, hmertanda, da, hmertiazleus, nebas, iobzerom, muachtinos, carcolize, mukmedeba. Da, gmerț sams, adamiani sams, ce nu-i iobis. Gmerț sams, ce nu-i ciorog, gagvacina, gmerț ce nu-i cmena, ce nu-i dobag, da, ce nu-i adamiani sams, ras sams, roce nu-i tavi suplebas, ca mă vine pe țore. Am și întrebat și ies, Biblia și, am și întrebat și iobia, magalitat, iobis sams, imitor, iobi rasizaps, vinicis, ho, tavi supalia, gmerț sams, gmerț gera iobis, de unde, baba, midi, aba, cam o țade, n-a haptu erdguli ardar ceva, ce mi, e hlac erdguli, mere erdguli dar ceva. Ai, am goari siujeti, acas, facti, ura, da, odesat, gmertistina și țarz geba, mefistopeli, eșmachi, facti, ura, rugur, acas, ia teps, adami, ia zda, e hlac asa gebi, goete, geniosia, da, geniosia, da, ganari, am tom, is calculat sorata scheda, scora, rașele, bă, copilul. Odai, n-a hete, șmachi, rogor, scheda, sa adamias, misia, sitwebia, epistopelis. Verget cu ihmerce uneba, verget cu icași, manatobebi, sadras, galoben, kaci savici, rogor ucirs, maxat galobes, tak sinis. Ek tihis gmerti, ce n-a dat sinis. Ec tihis gmerti, ucnauri, ec gmertucana, anu gmertucana, anu gmertuna, ragaz, daxinis. Rats pirueliho, igivia imdris ucanas, anu roca daeca o mașină, raz dae martau, izeves bedovlatia. Ehre nahet razgoara sa bobs, halva tat mainz itschovrebda, tu ar netarat. Romis tavši, natlis atinati arșegetana. Da, am zimeo, șendoro, ai snobireba mie ție. Ai, ze udar de la tic neboda, netareba, bednireba, holot, tavi supleba, dați snobireba, izgara și ararse bobse, sami tomariro, tavi supleba, romelice erteti, nicia, hmert hatobisada, ce oni șemecnebisa, dați snobireba, saho, am izgara și ce oni bednirebi, urbicrebi. Mă gândesc, am gărotit să iți schoreb, da, udar de la, schovelivit, halota. Rihit goneba, dar qua, ai am nicio. Da. Aia care sunt rați uzgebobas gana sahierebs. Rihit goneba dar qua da ertadert saknar, san ertadert sakmes, rasakmes. Pirut uze upro ga, pirut udes. Ai turme rakopila, nisi pirit, ce ni sakme. Pirut uze upro magra ga, pirut udes. Te sari ertadert ce ni sakme, este da cucinis. Da iam gonebas, rihit goneba dar qua da ertadert saknas, pirut uze upro ga, pirut udes, begita tahmars. Da, esia, de aha, ce îngoneba, zusta, dvah, martin, masrom, pirut, uzeu progau, pirut, da, demon, uzeu progau, demon. Ei, sari, uzgebi și ulist gomareuba. Am șut hoași, tanahuli, am genialuri, șemokmedis, mier. Da, es, hedva, hedva, gesmit, geniosia, nici se geniosia, atkone, es, ucuh, marti geniosia. Pagra, marot, coro, merti, mocu, da, es,
genialuri sitqebia, tumtsa shavi genial, shavat genialuri. Pro es makhlats esia samqarosatvis. Mokles fizikurat. Makhla mas ki ar tsamda ro Khriste gmerti iqo, magram ais demonuri khedvit khedavda. Da chven gamogvitsdia sakutar tavzda chven khedavt amas. Esets esia. Esets sorat khedavs. Anu eshmaki esi aghikvaus adamias dakvtsinis. Me agar gavagzele ik ise dasinis kalias gvegtsakhis da ragatsebs, nu sazigrad dakvtsinis. Da mahla dacuțini, da sa țini ar are Adamiani. Ai, cam o ghiți de atho, roța Adamian sa aia chide, bide aici cu bebi. Și i cu ei înțam să exunu, pro, ragat si sulele sa aia te bimi toro, sa ci cu bi sa tot ara periar are. Da, absolut, dar are normal rund gomare uba și har, dar ragat si sulele, bze, e gine bi, e. Da, vergamul di harab gomare, rogamul hol, da, pic de bi. Mere, hedaura, idiotul de gomare uba și hal. Vere controle bi sa cu tataus. Am bebi ambobe, am drosro. Am răgătit azi roațun druc de băcat sîi, cu atât amieni roațun druc de bă, răgătit azi avar de bă, trăsăm na darba își elicos, răgătit sîsule lep săcetebs, dar mereu rogamu am dgomare vidan tschweni, dar rato imi toro mahlatesia, să sîsulot dgomare obașii, dar am dos, cei na mame biam bun, cei nu urcădăut, cei magla misiuni urcădăut, dar camustile băconat, camustile băclesia și arsebos, am dos pida demone bis chrova guat gas, tauze da, ai Fit modraube bitatski, modraube saketemen, rasa ce-l mere vimeore. Anu, tlena ce-l snobiere basmartave. Imituaro, ce nikve handa hang znoproes arvarga, dar o gamodi haram gomarovi, da, tu iskalovi, dar ucure, ce n-a fșor de anguligiska de varam gomarovi bașii, da, tu bolom de arčake, eu am sumpe și da gadarci, madlobeli har, radgeși ce avar de bodi, da, tohte baese. Imituaro, mahlas demone bimartave, da, cu sinia, cu atamașebe, cu apampulavebe. Da, holodimit, om. Rău, cargă, bhuizare, bista, siphizli, satunebas, gaudi, vart, ce oni gulidan, dar gulidan, gaudi, har gulidan, dauțueli, har, imțam să dauțueli, har. Deci armogit geniat, rai, kneba, ce rog, arda, vițule, bit, da suliamova, scheulida, da sa tu dauțueli, biro, agmoște. Da, bolos, ritați be. Dava srulep, uprosișuilis problema, romelic aseve, kide čueni problema, mi amaze adres mi sa ubria, romelic zneli da sa nahavia, kacileb vidre uzhebișuilis problema, pentru uzhebișuili karnulat schorovda, mami sad mi eseti damo kide buleba, da čuena masu hedaut, sa kutar tavši da kargiaru hedaut da. A kedan gamburkova advilia magram ai uprosișuilis problema. Ima și țari romi, hmertis, სიყვარულს ვერ ხედავს ღმერთის არესმის საერთოდ ამ ადამიანს თავისი სიკეთეებით მოხიბლულია და თავის თავში ცუც ვერ ხედავს იმიტომ რომ ეს ცუდი ყოფითად პრინციპში არა აქვს და რა უნდა დაინახოს და ყველაზე მთავარი პრობლემა კიდე ამ უძღე უფროსი შვილისა რომელიც ჩვენს ასევე გვჭირს ზეციურ მამასთან ურთიერთობაში ეს ვლინდება მამის სიტყვებში რომელიც ის ცდილობს უფროსი შვილის და ამ თითოეული ჩვენთაგანის გამოფხიზლებას. გახსოვთ ეს სიტყვები ასევე ლუკას სახარებაში ამ 15 თავში ამიგავში შვილო შენ მარადის ჩემთან ხარ და ჩემი ყოველი შენი არს. აი ეს არის ის უმთავრესი პრობლემა, რაც ადამიანს ოგადად და ჩვენ კიდე ქრისტიანულად რელიგიურად მაცხოვრებელ ადამიანებს გვჭირს. Ყოველი ჩვენი პრობლემის წუწუნის საფუძველთა საფუძველი. Როცა ჩვენ წუწუნებთ, წუხვართ, როცა ჩვენ მოვდივართ აღსარების დროს, საუბრის დროს და რაღაცა კატასტროფულად გვაწუხებს, როცა ჩვენ რელიგიურ ცხოვრებაში ვიწყებთ ვაჭრობით ურთიერთობას ღმერთთან და ასე შემდეგ, მთავარი პრობლემა ლოცვის გამოუსვლელობა. Იმიტომ რომ მოტივაცია სწორი არ არის ლოცვა და მოტივაცია ლოცვისა ვერ იქნება თუ ეს ცოდნა არ გვექნება მთავარი ადამიანისათვის და მით უმეტეს მთავარი ქრისტიანისათვის არის ის რომ ვიყოთ მარადის ღმერთთან და ღმერთის ყოველივე არის ჩვენ. ამიტომ ლოცვის მთავარი ღირსება ის კი არ არის რაღაცას რომ ვითხოვ ის სათხოვარი აღმისრულდეს. Ეს ვაჭრული დამოკიდებულება. Ლოცვის მთავარი ღირსება არის რომ მე მაქვს უფლება და შესაძლებლობა ვიდგე ღმერთთან და ვიყო მასთან და მას მივცე საშუალება იყოს ჩემთან რომ მისი ყოველივე ჩემი გახდეს სულიწმინდის მადლის მიერ რომელსაც ასე უხვად მაძლევს ყოვლადწმინდა სამება
Ai ეს არის მთავარი ქრისტიანულ ცხოვრებაში, საერთოდ ადამიანურ ცხოვრებაში. Მე უნდა მივხვდე თუ რა არის ჩემი დანიშნულება და მე უნდა მივხვდე რა არის ჩემთვის ბედნიერება. Ღმერთთან ყოფობა, პიროვნული ურთიერთობა ღმერთთან და ყოველივე მისი რომ ჩემია, თითელი სამყარო რომ ჩემთვის შექმნა. Როგორც კი ეს ცოდნა, ეს განწყობა, ეს მიმართულება რელიგიურ ცხოვრებაში იკარგება, ჩვენ აუცილებლად ხვდებით უფროსი შვილები, რომლებიც გაგულისებულნი ხვდებით მამისადმი, იმიტომ რომ არ გვესმის მისი სიყვარული და რა თქმა უნდა ხვდებით უძღები შვილები, იმიტომ რომ ესეთი мама არ გვინდა და გავბივართ სახლიდან და ბედნიერებას სხვაგან ვეძებთ. Თუ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არ არის ღმერთი, როგორც წყარო სიცოცხლისა და ბედნიერებისა, მაშინ მე ვეძებ რა ბედნიერებას, მას სხვაგან მოვძებნი, მის ძიებას სხვაგან ვიწყებ და ხვდები უძღები შვილი. Როგორც კი მე არ მივისწრაფი ღმერთისაკენ და მე არ ვარ ბედნიერი რომ მისი ყოველივე ჩემია, მე არ ვემსგავსები, ვერ ვემსგავსები მას, არ მესმის მისი სიყვარული, მისი ხედვა, მე მისი თვალებით არ უყურებ სამყაროს და ამიტომ მე მასე გაგულისებული ვარ და კვლავ, კვლავ შორდები მას უძღები შვილივით, როგორც ახლა ამ შემთხვევაში უფროსი შვილი და მიმყოფები დემონურ მდგომარეობაში. Ai ეს არის, ამიტომ ყველა შემთხვევაში ეს არის აი თეზისი შეიძლება ასე ითქვას, ღმერთის მიერ მოცემული, შვილო შენ მარადის ჩემთან ხარ და ჩემი ყოველი შენი არს, რომელიც უნდა ქონდეს წამძღვანებული ჩვენს ყოველდღიურობაში, ყოველწამიერებაში, აი ჩვენი ცხოვრების, ჩვენი სიცოცხლის რესურსია ეს სიტყვები შეიძლება ასე ითქვას და მას არანაირად არ უნდა მოუწყდეთ. Და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენს რელიგიურ სულიერ თუ ყოფეთ ცხოვრებაში. Ამინ. Მადლე უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Ამინ. Უფალმა დაგვაბრუნოს თავის სახლში. Ამინ.